U Ukrajini prezident i kad čentan ertat da man čentan ertat čeka u izboru da bis imperija. Solidarule bi uart radgan Ukrajini de okupacija tačka da gantlijane bas. Solidarule bi uart radgan Rusetis da marcheba. Čeni gamardeba. Tia čeo visa imet Ukrajina xalqtan ertat. Da mtem soplioštan ertat. Sore da amitom. განსაკუთრებული მადლობა უდიდესი პატივისცემა მინდა გამოხატოთ იმ გმირა ამ ბრძოლას დიდება მათ დავამხნეოთ ის ქართველი ბიჭები ვინც დღესაც ამ წამს უკრაინაში იბრძვიან საქართველოს თავისუფლებისთვის მათ შორის ისეთ ცხელწერტილებში როგორიცაა ბახმუტი უგლედარი ავდეევკა სოტოვო ანტიქართველი უნდა იყო რომ ამ ადამიანებს დაემუქრო მოქალაქეობის სარტმევით ჩვენ ხედავთ ჩვენც მებო და დებო თქვენს გმირობას და საქართველო თქვენს ღვაწლს აუცილებლად დაგიფასებთ. დღეს, როცა ომის დაწყების ერთი წლის თავზე, სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები უკრაინის საქართველოს ხელისუფლებას გზავნილია ყველასთვის, ისინი არ გულშემატკივრობენ უკრაინას, ისინი არ არიან სოლიდარულები უკრაინის მიმართ, ისინი არ დგანან იქ, სადაც დგას ცივილიზებული სამყარო. Ukraina și ceau de America.